ყველას მოგესალმებთ. კარგი სურვილები თუ რამე გამაჩნია და მაქვს, ყველაფერს გისურვებთ. ყველა აი სურვილი ხოლოდ ღმერთის ნებით განკუთვნილი და არა ესე ჩვენი მოპრიანებული სადღეგრძელოები ხო? საქართველოში არის შიზოფრენია. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ქართულ სინამდვილეში არის რელიგიური შიზოფრენია. ეს რას ნიშნავს იცით? ქაოტური მდგომარეობაში არის ერთიანი შეხედულება შემუშავებული არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით და ფანტაზია არის გაქანები. ხელს უწყობს ამას ადგილობრივი ეგრეთ წოდებული ტაძარში განწესებული მღვდლები, რომლებსაც არც კონტროლია, არც ცენზურა. განათლების სამინისტროს ყავს, თქვა სკოლებს ყავს ცენზურა და განათლების სამინისტრო ვერ გადაუხვევს ვერავინ. თორე ქაოსი წავა სეკულარულ განათლებაშიც ქაოსი დაისადგურებს ყველგან. რაღაც არის ხო ერთიანი შემუშავებული სწორი ჯეშმარიტების ინფრასტრუქტურის გატანა ქვეყანაში და განათლების სამინისტრო ამას კურირებს. გადახედეთ რელიგიაში რა ხდება. საქართველო არის ახლა ევროპა და ამერიკის სამრეკლოდან გადახედოთ. საგიჟეთი ყველა იტყვის რომ ქვეყანაკ საგიჟეთს და იმსგავსა. ვის რა მოეპრიანა, ვინ წმინდანი არის, ვინ რაღაცა ხატებს დააპოციალებს, ვინ დელი არის ნიგებენ ტიტულებს ესა ქრისტე მოდის დაიჩოქეთ. აი რამდენამია იუთუბში მასალებია ყველაფერი. ცალსალკე ეს რეგრე წოდებული მრევლი დააყალოს ამ ტაძრებში და დეფექტიან მღვდლებს უსმენენ. რატო დეფექტიანს? აპრიორი ენდობიან ყველანაირად. მაშინ როდესაც მშობელი სკოლაში ან ინსტიტუტში არ ენდობა ხო განათლების სანამ არ შეიმუშავებს, თვითონ მშობელმაც იცის, ასწავლოს, თაყურს ადევნებს და ესეც უნდა იყოს. ყველაზე რთული საკითხია ეს, ჩვენი სული საკითხი. ხო, თუ არის სული, ჯერ ქართველს ეს მის სული რა არის? ესეც უნდა გაიგოს, რომ ჯერ გავარკვიოთ, სული ეს მეტაფორა არის, ალეგორიული ტერმინი არის თუ ნამდვილად არის რეალობა ეს და სად არის ადამიანში ეს სული? არ ვიცი დიდხანს თუ გაგრძელდება ეს შეიძლება მათ ბევრმა პირდაპირ გაგებით შიზოფრენიის მაღალ ფორმაში გავიდეს და ჰალუცინაციების დაეწყოს უკვე ბევრს დაწყებული აქვს ამ ახლა ნორმალური ადამიანი და ქალი იქნება თუ კაცი არ იტყვის რომ ვიღაცა კაცზე ქრისტე ღმერთი მოდის დაიჩოქეთ ეს ერთი ხომ არ არის ამა გარკვეული ჯგუფის ნება გამოიტანა გარეთ რატო ვიძახი ამას შორიდან რატო დავიწყო ახლა ვინ იცის ჯერ იქით რა ხდება და რატო გვაინტერესებს გაყოფა თავის იქით და აბა იქ ცოლქმარი რასაკეთებს ჩვენი შვილები გიკავშირდებიან თუ არ გიკავშირდებიან დედებს შვილები ესაუბრება გარდაცვლილები იქიდან თუ არა ეს ყველაფერი არის ფანტაზიები თავი სულ დავიწყებულია თავი ჩემი პიროვნების გამოსწორება არის ჩემი ადამიანური ბუნება რომელიც გაფუჭებული არის უნდა აღდგეს უფლებებში რომელი უფლებაც სატანის მიერ წამერთვა მე ჩემი უტვინობით ესე იგი ჩემი პირველ პირჩი ლაპარაკო იმ წარსულში რომიშა ჩვენ იმყოფებოდეთ და მოვიაზრებოდეთ ადამის გაჩენის დროს ადამში ჩვენი შთამომავლობის წინაპარი აი შთამომავლობის ერთ-ერთი მასი რომელიც ზივართ ჩვენ ადამს ვეკუთვნით ხომ დაიბადა ადამი და გაიშალა და რეპროდუცირებული ისე იყო ჩადებული მასი კაცობრიობამ დაიწყო ამის მეშვეობით შემოსვლა ასე მოვიდა ჩვენ ადამი რომ არ გაიჩინა ღმერთს არც მე არც თქვენ არ გავჩნდებოდით ეხლა ღმერთს დაშორებული ადამი და შესაბამისად კაცობრიობამ დაიწყო ღმერთის ძიება და ყველამ თავისებური წარმოდგენებით ღმერთის თაყვანისცემა დაადგენეს ღმერთი და ფანტაზია და ღმერთის თაყვანისცემა ასე წარმოიქმნა პოლითეიზმი. ესე იგი, თაყვანისცემა მრავალი ღმერთებისა, იმის დამხრეთ ვის რა სახელმწიფოში რა გაბატონდა. მაგრამ სათავეს ეს იღებს ძველი ბიბლიური ჭეშმარიტებებიდან. ამიტომ უნდა გაასწორდეს ეს. საქართველოს დახარბებული იყო რაღაც ათეისტური ისა უცებ მოწურებულივით. მშიერი კაცი რო არის დიდხნის მშიერი და ეტაკება და ნებისმიერ საჭმეს რო შეჭამს, ოღონდ მუცელი ამოიყოროს. ასეთი მდგომარეობა აქვს დღეს ქართველებზე. გუშინდელი რაღაცა კომუნისტები შევარდნენ ამ სანთლებით და განწესებული ეს მღვდლები აპრიორი გონიათ ესენი ბრძენთა ბრძენები არიან, ხილვები აქვთ და პირდაპირ კავშირი აქვთ გადებული ამასა და იმას შორის. ჯერ გასარკვევია მღვდელი ვინ არის. ერთი ადამიანია რომელიც გაგებაში არ არის რა. მე შენი ინტელექტი თუ ძლის ინტელექტს აღემატება. შეიძლება იმას მოусმინო. ამორიცხულია ხო? მე არც ესეთი ყრუ ქვეყანაში ვარ და ყრუ პლანეტაზე რომ წარმოდგენა იქითა ცხოვრებაზე არ იყოს მოქცეული ერთ სახელმწიფოში, სოფლიოსთვის მისაღებ სახელმწიფოში. ადამიანის ღმერთთან ურთიერთობის საკითხი. ეს შეიცავს 66 წიგნის ერთობლიობა ბიბლია როქვია. ამით ყველა მწერა კითხვა ვიცით, უნდა შევამოწმოთ მღვდლის სწორი გნოსეოლოგიური და რწმენისეული ორიენტაცია. სხვა შესამოწმებელი არ არის. აი ეს არის. ამ წიგნის საკითხი იგნორირებულია საქართველოში. ან ეზარებად, ან ვერ კითხულობენ. მოღამე ვერ გაუგეს და გადააბარეს იმას და ბრმათ ენდობიან. მღვდლების ასე თუ ისე ვითომ ასწავლიან სემინარიაში, მაგრამ რაც აწყობთ თავიანთი ვნებებისა და ორგანიზაციის დასახარებლად იყენებენ ტექსტებს და მოარგებენ. ამიტომ რომ შევამოწმოთ ვინ სწორია და ვინ არა, ამ წიგნის ცოდნა აუცილებელია. ჩვენი მიზანი ცხოვრება არის. აბა გიჟი ვარ მოცლილი ვარ თქა ახლობელისთვის განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, ჩვენი ახლობელი ადამიანი გზასაც დღეს ვიღაცა მოატყუოს, გამოაშტეროს იქა და იძახოს მორწმუნე ვარ.
Sırmena kom realuri rahatsa. Sırmena realuri sapuzuel tuar gaçmıyor. Vitip de vakt fantaziye. Çünkü hiç nobire biz fantaziye. Vitip de vakt adamın fenomenaluri mavlena. Ama uçura bir rahat sebebiyek. Vergayı gibi zıvari sadıgat ise adamın hiç nobire bizi normal urubası da ara normal urubası yoruz. Uçse pro rahatsa hiç nobire başı etsuleba da sıkheuli takari da hiç nobire bas vaganari. Sadıgat mokza uruz da ikiden anz arsul şiari, an mama var şiari da ama samedicino. Termini titkuyan yan gagizda, an skleroze yapış. Atas nari samedicino termini bizi yarlık ise miyak aravin. Magram zusti diagnozi aravin aritiz. Ram dugomari ubaşı ya. İrone bata adreru real urat kavşirşi yiko çöntan. Fizik urat çön tanim opem magram misi snobiereba da şesamamsa snobiereba namoğebi logikuri operatsiebit çön tan arari და ყובה რომ როდის იყო ეს აიღა მე-12 საუკუნეში ვიღაცა შეხვდა რომ ნაპოლეონი იყო რომ ვიღაცებთან დაადის და არის აი მას ქვია შეშლილობა ესე იგი გადასვლა ესე იგი ემპერიიდან ცნობიერება გახლეჩილია და შიზოფრენია ეგ არის გახლეჩილობა ფიზიკური სხეულით აქ იმყოფება ცნობიერება სადღაც დაწანწალობს მატერიალური სახე ხატეებით რომელიც ცნობიერებამ შემოინახა და მოწესრიგებული იყო იმით გველაპარაკება ჩვენ აღრეული აქვს ყველაფერი დამკურნალობა არაეფექტური არავინ არ ვიცით ეს როგორ დავაბრუნოთ აქ პირობითად შევაგდებ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში დავუყენებთ ერთ დეგენერატ რომელიღაცა ფსიქოლოგ და პროფესორს და მე კაცი არ მახსოვს იქიდან განკურნებული გამოსულიყოს თბილისში მახსოვს ავლეპი რაბაშვილი თვითონ იყო გიჟი. ბევრი ანეკდოტები დადიოდა მასზე. და ემსახურებოდა კომუნისტურ სივრცეს, ხომ? აი შორიდან დაიწყე მთელი პანორამა თუ არ მოვიხილე ესე ფორმულირებული პასუხები, და გულის მოწუხებს მეთქი. ალა, რა კავშირი აქვს აქითა ქვეყანას, იქითა ქვეყანასთან? არის ეს კავშირები და ყველასთვის განცხადებულია თუ მითითებებია მასზე? თავად მაცხოვარი და ავტორიტეტზე ავტორიტეტი ეს არის იესო ქრისტე განსხეულობ ღმერთი სამყაროს შემომქმედი მოდის სამყაროში ჩვენთან დაიმდაბლა თავი და აგვითანაბრდა ყველაფერში გავდა მხოლოდ სუფთა იყო ცოდვა არ ჰქონდა დანარჩენი ყველანაირად ადამიანი იყო 100% ადამიანი იყო ერთის გამოკლებით ის რაც ჩვენ გვაქვს და ეს გვაბნელებს ჩვენ გონებასაც და ჩვენი მორალიც ამიტომ არის გადაგვარებული ეს არის ცოდვა იესო ქრისტეს ცოდვა არ ჰქონდა და ვიცით რატო ხო დავიწყებთ ამის სწავლას ჩვენ და შევალთ მაქსიმცეებში. რა პასუხი უნდა გაცეთ თქვენ, როცა თქვენ გეხართ ჯერ გზაზე. გზაზე ხართ და პატარ-პატარა რაღაცები, ფრაგმენტები ან ისე ჯერ თქვენ ცნობიერებაში რყევას განიცდის თქვენი ცნობიერება, როცა ჩემ რაღაცებს უსმენთ. ჩემს კი არა ხო ღმერთზე რა ჩემი. ჩემი არის ის, რაც ემპირია მომაწვდეს. როცა თემებზე ვლაპარაკობთ, ეს ჩემი არ არის არაფერი. ხო, მე ადეპტი ვარ იმისა, რაც დადებული არის. და ხელმძღვანელობ და მუშაობ იმ თეოლოგიური ნაშრომებით, რომელიც ჩემამდე 2000 წლის მანძილზე ქრისტეზე შეყვარებულმა კაცობრიობის გარკვეული ნაწილმა გამოიმუშავა. სწორედ აი ამ უზარმაზარ ბალასტ ლიტერატურაში მოძებნო ძალიან კარგი ესეც ნიჭიარი, ხო? და მიმთითებლებიც გვჭირდება. ამიტომ ჩემს ბიბლიოთეკაში ბალასტი განდევნილია და არის წიგნები, რომელიც მეხმარება თავარი ნაშრომის, ღმერთის ნაშრომის სწორად გაგებაში. ეს თავად ნაშრომი ბიბლია არის. ხო და თუ არ მოინდომებს კაცი არაფერი არ გამოვა. მართლმადიდებლებს აქვთ არაშეთანხმება ამ საკითხში. აღრეული არის სად სეკულარიზმია, სად ის არის ლიბერალიზმი, მერე ნაციონალიზმი. მთელი რიგი რაღაცები აქვს და განწესებული მღვდლები ამა თუ იმ მეფეებში ზოგი წიგნერია, ზოგი საერთოდ უწიგნორი არის. რამოდენიმე მღვდელი შემიძლია თქვა, რომ კალენდარს მაინც კითხულობს, საეკლესიო კალენდარს. ხო, დანარჩენები საერთოდ არაფერი არ აინტერესებს, რა თქმათ იმ თავითა მღვდელია, ესე იგი ენციკლოპედისტია. ეს ბოთე ხალხი მიდის და უყურებს საწყლები რა, რაქნან ეს ჯერათი ფორმის ტყვეობაშია. მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა და როცა წვერმოშობულ კაცს ნახავ, თავზე რაღაცა ის ახურავს კოთხო და შავი ანაფორით არის და ჯვარი აქვს ჭიპამდე ჩამპონციალებული, ჰიპნოზის ეგრევე იღებ. ფორმა მოქმედებს. როგორც მაგალითად ჩოულებრივი ადამიანი ქუჩაში გადიხარ, არაფერს არ იწვევს თავისი სმოკინგითა და თავისი სეკულარული ტანსაცმლით, მაგრამ საკმარისია აპელატები მას აი სახელმწიფო ფორმაში გამოვაწყოთ გენერლის პაგონებით და თქვენ ოდნავ შეზღუდულობას იგრძნობთ. თქვენ წინ სახელმწიფოს წარმოადგენელია კანონი და სულ სხვანაირად ფორმას მნიშვნელობა აქვს. ფორმა აჩერებს ადამიანს და ცოდვილი ბუნებას შეზღუდავს. მართალია საბჭოთა კავშირში ფორმაში დადიოდა ყველა, აი სკოლაში მაგალითად ფორმები იყო. დასავლეთში კერძო სკოლებში ფორმით დადის ყველა, კანადაშიც. და ეს სწორია. ჯოგი სკოლაში არის ვის რა მოეპრიანება და ვის რა უნდება დედველი ივლის თუ ჩამოიკიდებს რაღაცა და თმებს თუ გინდა გვერდზე დაიყენებს, გინდა მაღლა აღზე დაიყენებს. მაგრამ კერძო სკოლებსაც უამრა ფულს ყრის მშობელი. ეგ მოწესრიგებულია ეს დისციპლინა და ფორმას დაქვემდებარებულია. საბჭოთა კავშირის ფორმას
რა მნიშვნელობა ქონდა ის როცა მოწაფე გოგონა მოდიოდა ფორმით ველური ვნებელობა მის მიმართ იზღუდებოდა ფორმის გამო და ახლა უკვე ესეც აღარ არის ხო ვერ გაიგებ ის მოწაფეა არ არის მოწაფე და მე შეზღუდული აღარ ვარ ამაში და შემიძლია ჩავიდინო ცოდვა და გასაღდეს არასრულწლოვანი ბავშვი ჩემში აღქმული იქნას როგორც სრულწლოვანი ისეც არ მეტყვის ამას და შეიძლება ავიკიდო თქვა საშველი რაც ხდება ახლა რატო გამახსენდა ეს ფორმის ტყვეობა ასევე სამუდელოება ნახადეთ ის მოდელის ფორმა და ჩაულებრივი სახში ნახეთ ეგ ხალათით განახევრდება მის მიმართ სიმპათია ფორმის ტყვეობაში მოსახლეობა როალი ჩემი ცნობიერება ესე ჩემი ესე ადამიანის ცნობიერება ჰიპნოზის ქვეშ იმყოფება და საღი მსჯელობის უნარი მერთმევა რომ შევაფასე მეორე რელიგიური შიშიც თავს იჩენს და მე მეშინი ამაზე რაიმე თქვა რაღაცა გააზრება არ შეიძლება ხო არ დამწევლოს ხატია შიშის ქვეშ არის ადამიანი და მიუხედავად იმისა რომ ცოტას გძნობს რომ რაღაცა აუდაურია ამ კაცმა ამაზე არ თქვა ეს მოძღვარია მოძღვაზე როგორ შეიძლება ვინ არა მოძღვარია რა დაგმოძღვრა ჯერ ერთი ჩვენ ყველა და ცოდვად დაცემული ბინძური ადამიანები ვართ და ყველა ადამიანი თანასწორია მხრივ ცოდვაში ყველა თანასწორია აბსოლუტურად პრეზიდენტი შოფერი ყველა ცოდვილია ცოდვის გამომსყიდველი როცა შემოვა ორივე ცნობიერებაში მერე თანაბრდებიან ქრისტეში მაგრამ სოციალურ კიბეზე იერარქიაში იმყოფებიან და იერარქიაში იმყოფი პრეზიდენტი ზემოდან კი არ უყურებს თავის ხელქვეითს ქრისტეში თანასწორია მაგრამ სოციალური იმით განსხვავებულია და ესეც უნდა იყოს მან მეტი იცის შოფერმა ნაკლები იცის თავისებური სპეციალობა და იმაში ეს წარმატებულიც არის გარდაცვალების დროს ყველა გარდაიცვლება ეს ფაქტია გარდაცვალება ხდება ჩვენი სხეულის ხილული სხეულის მიწასთან მიბარება და ამით სრულდება განაჩენი რომელიც ედემის ბაღში ადამსა და ევას გამოუტანა ღმერთმა ცოდვად დაცემის შემდეგ მიწიდან აღებული ხარ მიწად მიექცევ ის ნაწილი რომელიც მიწიდან აღებული იყო მიწად მიექცევ სრულდება ამას ვერავინ ვერ დააღწია თავი რა არის ადამიანში ის ნაწილი რომელიც მიწაში არ მიდის ყველაფერი მიწაში კი არ მიდის თუ ყველაფერი მიწაში მიდის მაშინ ჩვენ აღმერთი შექმნილი არ ავართ მოიხსენებათ პირველი თავი ზუსტ ინფორმაციას გვაძლევს სამყაროს შექმნაზე და ხილული სამყაროში მოთავსებული ფლორა, ფაუნას, აი სახეობა სიცოცხლის ფორმები რო არის უამრავი, ცხოველები, ზოგადი კატეგორია ცხოველი და ცხოველთა მეფე ადამიანი. სწორ ინფორმაციას ბიბლია გვაძლევს. და წერია განსაკუთრებით გამოყოფილი ცხოველთა სამყაროში უმაღლესი ცხოველი ადამიანი შექმნილია ცოტა სხვანაირად. და აღწერილია პირველი თავის შესახმის დაბადება როქვია ქართულად პირველი თავის 26-ე მუხლში მიწიდან აღებული და ადამახი აი ესე ქმნის სიტყვით და გარკულად ღვთიურ ნაწილს შთაბერავს და ასე დაიწყებს მოძრაობას ადამიანი და ადამიანი კონტაქტში შედის ღმერთთან ესე იგი ღვთიური ნაწილი რაც ღმერთმა ადამს მისცა ამან ამოძრავა მატერია და ამ მატერიასაც სწორედ ღვთიური ღმერთი ამოძრავებს დედამიწა იქნებს მზე კოსმოსი თვა იმის გარეშე ეს ვერ იმოძრავებს მას სიტყვით უჭირავს ყველაფერი ეს ამასაც ბიბლიაში ვკითხულობთ ჩვენ შესაბამისი ციტატები იობიდან და პეტრეს წერილიდან და ფსალმუნებში არის მიმოფანეული დღეს ბევრი გვაქვს ალაპარაკო და მე არ მინდა რომ დაგღალოთ სმენასაც თავისი ლიმიტი აქვს მეგობრებო თორემ მე ახლა ჩემ სტიქიაში ვარ და თემა რომელიც ქსიამონებს და გიყვარს ეს პირად მე არ მღლის თუ იოგები არ გამიჩერდა ეს ჩემი თემა არის ხო ან როგორც აი მოცურავე თევზი წყალში ესე ვარ მე ხო გარყეული მარაგი სადამდეც გამაჩი და გავყვები და გავყვები ამას და ხო სმენელი თუ დავღალეთ მიზანი რა არის ჩვენი დავღალოთ სმენელი და დავაბნიოთ თუ სწორ გზაზე დავაყენოთ ხო ამიტომ ამენაირად ჩემ თავსაც ცენზურად დაუდგები ან კიდე ლიმიტის რაღაც დამდებად. საინტერესო თემა, უინტერესოთ არ გავხადოთ სმენელის ცნობიერებისთვის. გარდაცვალების პერიოდი, ხო აქა ვართ. ინფორმაციას აზრებში შედიან საწყალი ქართველიელი, თითქმის ყოველ მესამე ოჯახს თუ ყოველ მეორე არის გამოაკდა ახლობელი, ხო? რა არის მძიმეა, ხო? სიკვდილი ძალიან მძიმეა, შენი ახლობელი წავიდა რა, მეგობარი ესა და რავი თბილისში არის ვინმე რომ მეგობარი მაინც არ გამოაკდა, ან ნაცნობი მეგობრის ნაცნობი რო აკავშირებდა. ერთი დიდი ოჯახივით არის საქართველო, ხო? და თბილისი მეთვემეთეს ერთი დიდი ოჯახი არის, ხო? ყველას რაღაცა აი სა ტრაგედია არის. ზოგი სამატყოფოში წებს და ამას ებრძვის. ფუნდოვანი საკითხები რჩება. არ ვიცით სადა მიდიან ჩვენ საყვარელი ადამიანები, ჩვენი მეგობრები. მიუხედავად იმისა, გვაბრაზებდნენ, მაინც რაღაცა გვაკავშირდება. მიუხედავად იმისა, რომ დედას ნერვებს უშლი და შვილი საოცრად გულმოკლული ამ შობელი შვილი რო ტოვებს მას. ვერც აი თუ თლათ აი ამანტყოფი დედა არ არის რა. ვერ წარმომიდგენია დედა გულგრილად შვილის ცხედართან იყოს. ეს არ მოუდგენელია ჩემთვის და არც მინახია და არც გამიკია.
ხო ეს ჩადებული არ მიუხედავად იმისა რომ ყველაზე თქვათ აი თელი ცხოვრება ეჩხუბებოდა შვილს შვილიც ნერვებს უშლიდა მაგრამ როცა ეს საზარელი ამბავი მიდის მის ურამდე გაოგნებულია თეთრო იმიტომ რომ ის რასაც არ უფრთხილდებოდა ის სიყვარული სადღაც დალექილი რო ქონდა ახლა ამუშავდა აი ეს არ ჩვენ ტრაგედია ჩვენ ესე იგი არ უფრთხილდებით ერთმანეთს ვჭამთ სიცოცხლეში და როცა გარდაიცვლება კაცი მე მერე ვიძახით ვახ რა დავკარგე თარჯობდა ცოტა კვესი ამონა და კვესი ყვავული ერთმანეთთან რას უშლიდით ნერვებსო და ამის გამოსყიდვა ხდება რელიგიის მეშვეობით ესე იგი ნახეთ ცოდვილი ბუნება ადამიანისა სინდის ამუშავებული რელიგიის მიხედვით მართლმადებლობაში ეს არის უკვე იწება და გაანათლოს სული და უიღმ ერთმანეთს მასაკნას და არ თქვათ გარდაცვლზე ცუდი არაფერი და როგორ შეიძლება და იქიდან გვიყურებენ უნდა ჩავიცვათ კარგად ტელევიზიის რუსთაველის ერთ-ერთი გადაცემის წამყვანს პროფილი როქვია. გარდაიცვალა ახალგაზრდა გოგონა ქალიშვილი რა. რა არის ამაზე? კიმნოული კაცო არ გამაგიჟოთ რა. რაც უნდა გაწყენოს ვიღაცამ და რო გაიგებ ხომ ამ ქალს შეიძლება მაც გაწყენა ხომ? და 18 წლის გოგონა გარდაიცვალა. აფეთქებული ატმის ხესავი დამოკნეული გავაზივითა როგორც ელა 200-იანი თყოდა. ლამაზი გოგონა ხო? ჯერ ერთი ბავშვი ყველა ლამაზია მოდი თქვათ რომ ემაუდის და ფორმები ახალია, სიცოცხლეა და სიცოცხლე მეტად ჩქებს და ეს ალამაზებს. თორე მოხუცი ლამაზია უბრალოდ მოხუცი სიცოცხლე ისე აღარაჩქებს სიცოცხლე არის სილამაზე სიცოცხლე რო ნელ-ნელა ხრება ეს ფორმაც სიცოცხლის გამომხატავი ფორმაც თითქოს მახინჯია და ჩვენი დებილები აღვიქვამთ ამას როგორც სიმახინჯეს და მოხუცი მაღიჩეს არავინ არ არის მახინჯი არავინ არ არის ეს სხვა საკითხებია ეს ბოლოს ყველა აღდგება აი ეს 18 წლის გოგონა უცხოეთში სადღაც ტრაგედია ტრაგედია ჯერ ერთი გარდაგეცვალა და თან უცხოეთში შენ იმასთან არ ახარ 1000 ის მოდის აზრები ვაიმე რიქ რო ყოფილიყავი გადარჩებოდა რაღაცა რაოდენ ტკივლე მიიღო ამ ქალმა ხო არა მარტო შვილი დაქალიც საქართველოს ქვესია ხო დედამამის შვილობა ეთაკილება ყველას და სახელებით მიმართავენ და გათანასწორებული არ რაც არა ბიბლიურია რა არის დედაზე მეტად პატივსაცემი ტერმინი სახელი მამაზე და შენ იმას წარმოჩენ შენს ინტელექტს შენ სიყვარულს დედის მიმართ რატომ მიმართავს სახელით ხო და ესენი მაინც თანამედროვე ეთიკა მოიტანა ის რომ უფრო ფამილიარობა და დედაშვილის დაქალობა ახლა ეს უფრო აძლიერებს ხო ამათ სიყვარულს წარმოიდგენთ რა ტრაგედია რო გაიგო ის რაც გაიგო ახლა როგორ ხდება ამისი ნუგეში? რასეუნებიან? ესე წოდო დაიკავებდა სამთელს და შევარდებოდა. აი რასეუნებიან? შვილი იქიდან გიყურებს, იმას ეწყინება რომ შეტირიხარ, ის თუდად იქნება, ჩავიცვათ, მოვიქცეთ ისე რომ ის მაიმას ვასიამოვნოთ. აი ეს არის სიცრუე. არანაირი იქიდან კავშირი აქეთ არ არის. ლუკა მახარებელთან როცა ჩვენ გავყვებით სახარების ტექსტებს, ამითაც დავადასტურებთ, მაგრამ თუ ელემენტარულად ვინმეს გადათვალიერებული აქვს მაინც სახარება და ლუკა მახარებელიც ზუსტად იცის აი გადგილი სადარი. ლაზარეზე და დიდარზე იგავი რომ მიგვანიშნებს პარაბოლა ბერძნულად იგავი იესო ქრისტე. კავშირი არ არის იმასა და ამას შორის. ვერ ხედავს ხომ? ამ დიდარი რომელიც აღმოჩნდა ისეთ წიაღში, სადაც არის მუდმივ ტანჯვაში და ლაზარე კი კარგად იმყოფება, ლაზარეს კი ხედავს. მე აქცეთ ყურადღება რა ადგილია და რა სფეროა ჩვენ არ ვიცით არ არის განმარტებული ზუსტად ღმერთმა დაგვიფარა ეს იმიტომ კი არა რომ საიდუმლოებას ატარებს ჩვენი ცნობიერება ვერ წვდება ბევრ რაღაცებს და თელერიგ რაღაცებს ის გვიჩნევს რომ თავი შევიკავოთ და იგავებით კი მიგვანიშნებს რომ ჩვენ რაღაცა ამაზე დავფიქრდეთ ლაზარე კარგად არის ხო? მდიდარი ცუდად არის, მაგრამ მდიდარს აწუხებს, რომ თავისიანები იქ რო დატოვა და არიციან სად მოუწევთ ყოფნა თუ ესე გააგზელეს ხორბა, უნდა რომ გაუშვას ღმერთმა ლაზარე ცნობისათვის. ღმერთი ამას არ უსრულებს. მაგრამ არც ადარწერია რომ მდიდარს კავშირი აქვს და თუ კავშირი აქვს, მაგას თვითონ ეტყოდა ხო? რამენაირად. ეხლა თუ აი ასათიანის ქალიშვილის კავშირი აქვს დედასთან, რაღაცნაირად რა თმიდა ისეთი კავშირი, როცა ვერ გელაპარაკებით. ეხლა როცა მე თქვენთან კავშირი მაქვს და წარმეული მაქვს სამეთყელო აპარატურა, მაგრამ ეს უფრო არ დამტანჯავს, როცა მე ვხედავ თქვენ უფსკულში واردებით. მე კიდე ვერ გამოვთქვა მამას და ნერვიულობ. ესე იგი, თუ კავშირი არის და იძახიან და ხედავს ის ჩემს უბედურებას, რაღაცნაირად მან უნდა გამაგებინოს და არა მღვდელმა. ნახეთ როგორ აწყობთ და სხვადასხვა შეხედულება, სხვადასხვა თავკომბალა მღვდელის ცნობიერებაში ამ საკითხზე. ალბათ სხვა ტერმინი მე არ გამაჩნია ხოლმე. ჩემ კარგებო. რა მდგომარეობა? მე ვიქნები მკრახელი და მე ვიქნები ამბიციური. გითხრათ, მე საკითხი ვიცი. მე ამ საკითხში ვიცი ის, რაც ბიბლიაში არის, მეტი არაფერი არ ვიცი. ჯერ იქ მე არ გადავსულვარ და როცა მე იქ გადავალ, თქვენთან კავშირი არ მექნებოდა. დარწმუნებულიყავით. მაგრამ ერთ წვენას გავიტანე იმას, რომ ეს კი მექნება მაღალ დონეზე, რომ თუ ამ გზას დაადგებით, ჩვენი ერთმანეთს შევხვდებით. მაგრამ სხვა ფორმით ღირებულებების სხვა სამყაროში ამოვყოფთ თავს. ხილული ღირებულებები რაც აქ არის, აქ არის გამრავლება, იქ გამრავლება აღარ იქნება.
აქ არის სექსი, იქ სექსი აღარ იქნება. სექსი ხო გამრავლებისათვის ძირითადად არის და ამ გამრავლების სექსში სიამოვნებაც ჩადებულია, იმიტომ რომ ეს რო არ ახლდეს, არავინ არ გამრავლდებოდა. სიამოვნება რაღაც გარკვეული დატოებულია და ილუზიაში შევდივარ და ამ სიამოვნებით, ესე იგი, შედი ისე შემოდის ახალი სიცოცხლე, ხანდახან შეიძლება არც უხაროდეს ბერს რო შვილი გაჩნდა. ხო, იმას უფრო მეტად უნდა სიამოვნება სექსისთვის და არა გამრავლებისათვის. იშვიათია, შერწმული იყოს ხომეში. ეს გამრავლებისთვისა, იქით ეს აღარ იქნება. კომუნიკაციისათვის არ გამოდგება მარტო სექსი და შეხება. სხვა რაღაც არის სიამოვნებისათვის. ადამს მაგალითად ედემის ბაღში არსად არ არის მნიშვნელობა, რომ ევასთან სექსი ჰქონდა. ეს იყო მისი შეცდომა და დარღვევა იმ პირობისა, ხელშეკრულებისა, ღმერთმა რო უთხრა ედემის ბაღში, გამრავლდით ინაყოფიერეთ. ედემის ბაღში ამან ეს არ განახორციელა. არ ვიცით რატომ დუმს სულიწმიდა ამ დეტალებზე და ჩემ ფანტაზიებით ახლა ვერ შევაბატებ იმ სფეროში, იმიტომ რომ თვით ის საფრთხო წერილიც დამბლოკა ჩემი ცნობიერება და უჯერებ, რომ რაც დაფარულია ჩემთვის არისო და რაც გამოგიცხადე შენთვის არისო, არ შემოხვიდე ამ სფეროშიო. მეორე ჯულის კანონის 29 თავის 29 მუხლის ეპირათაც უნდა იცოდეთ ეს. ამას ყველა არღვევს და შეაბოტებენ იქამ კითხავები ყავაზე, იმაზე, ამაზე, ამ დაფარულ სფეროებში შეიძლება შედიხარ. ჩვენ კი შეგვიძლია რაღაცების გაგება. მერე თუ ღმერთმა არ გაგვიცხადა და თავად არ გამოგვიცხადა რაიმე, ჩვენი ძალებით რა უნდა დავწეროთ? რასაც დავწერთ შეიძლება შეგვიშლება. ამიტომ ბიბლია გამოცხადების ლიტერატურული ფორმა. ღმერთი ეცხადება ადამიანებს და აწერნებს შეხედულებას სამყაროზე, წარმოშობაზე, ადამიანზე და ინსტრუქციებს ადამიანთა საზოგადოებაში ურთიერთობის დასაბალანსირებლად. ეს ინსტრუქციები ჩაწერილი არის. რა ვჭამოთ, რა არ ვჭამოთ. ფუნდამენტალური არის და ამაზე უნდა მერე განვარცოთ იმის დამიხედვით, რომელ ეპოქაში ვცხოვრობ, ჩვენი ეპოქა როგორი ეკოსისტემა არის, ელექტრონულ ეკოსისტემაში ვართ თუ ვთქვათ ვართ ისეთი პასტორალურ ეკოსისტემაში, სადაც მარტო არის ბუნება და ტყეში ვართ. ახლა ჩვენ ცივილიზებულ სახელმწიფოში ვცხოვრობ პლანეტაზე და ძალიან ელექტრონულ კიბერნეტიკული ეპოქაა, ზედმეტად. ეს ამძიმებს ბიბლიური ჭეშმარიტების აღქმას. და იგნორაციაც სახეზია. ან ლიბერალიზაცია. განდევნეს ზებუნებრივი, რაც ბიბლიაში არის, ვითარცა გაუგებარი ამ გაამაყებული მეცნიერული ამბიციით ადამიანი ესეა შეიარაღებული, აი ამ ამბიციის ქვეშ რო იმყოფები, რა წყალზე დადიოდა, რა სულიწმიდით გაჩენა, რა სასარის მზის გაჩერება, რა გაჩერება, ესენი სულ ყველაფერი ამოიღეს ბიბლიიდან. ლიბერალური თეოლოგიის დამსახურება წინწკლებში ეს არის. ამ გზას დაადგა ყველა ეკლესია. მორალსაც შეეხო. ავლეცდებოდა ბიბლიაში ბევრი რაღაცები, არასწორია და ის იმ ეპოქისთვის იყო და ჩვენ ახლა პროგრესირებული ვართ და მაღალ დონეზე ვართ და ბიბლია არ გადავაგდოთ. ბიბლია დაუქვემდებაროთ პროგრესს და ევოლუციის თეორიასაც. ამას იძახის თეოლოგია ლიბერალური, ვითომ გადაარჩინეს წიგნი და რა გვინდა ესეთი გადარჩენა წიგნი, სადაც იქ ხერხემალი, ძარღვე ამოღებული, აი ეს გული ამოღებული. ფოტული არის, რა თქმა უნდა, და შენი გული რო ჩადეიქა. აი სწორედ ამ რელიგიურ ფორმალურ პლანეტაზე ვცხოვრობ ჩვენ და უწოდებ ჩვენ მორწმუნეებს ჩვენ თავს. ამ წმენით 84-ში არავინ არ შევა. ამაც ბიბლიაც ათასტურებს. ესე იგი, პავლე ჩდებოდა რა და გადასაღებია თურმე, რომ კაცრი ისენია იქ, რომ ჯოჯოხეთში წავა, მეძავი ჯოჯოხეთში წავა, თქვათ ლოთი ჯოჯოხეთში ჰომოსექსუალისტი. არა, ეს ჩდებოდა კაცვე. იქ პავლეს არ უყვარდა კაცები თურმე და ამიტომ ეს ზიზღი რო ქონდა კაცების, ჯოჯოხეთში გავშვა კაცები. სასაცილოა პირდაპირ. ამის წამკითხავს თავში ტვინი თუ აქ მაინტერესებს. პავლე საერთოდ ყველა მისი მოწაფე მამაკაცი იყო. ორი ძლიერი, რომელსაც წერილი უძღუნა, ბიბლია გვეუბნება მას ტიტე და ტიმოთე. სიყვარული თუ არ ქონდა ამ კაცს ამათ მიმართ. არა ისეთი, როგორცაც ამას გონია ამ თავკომბალას, ვინც იძახის ამას, რომ პავლე ცდებოდაო და ჰომოფობი იყო. არა, მაგას აგაპეს სიყვარული ქონდა ყველას მიმართ. აგაპეს სიყვარული სქეს გამორიცხავს. აგაპეს სიყვარულის ღმერთის მიმართ სიყვარული და იქიდან ადამიანის შეყვარება. მას არ ქონდა ეროსი სიყვარული. то эросი სიყვარული როცა ქონდა მას ცოლშვილს უზიარებდა ამას და როდესაც ამ გზას დაადგა რომ აგაპე სიყვარული იქადაგოს ხალხში და ეს უკვდავება მიანიჭოს მან ეს დატოვა ხო ეგ სფერო ოჯახიც რამეს და საწყალი დახეტიალობდა რომის იმპერიის საზღვრებში და ასე მოიტანა ჩვენამდე სულიწმიდის მეშვეობით ახალი ამბავი ყველა ადამიანი რომ მიიღებს ამას ისეთი გახარებული იქნება მეტი რო არ შეიძლება ჩვენ რა გვაწუხებს გვაწუხებს სიბერე და სიკვდილი დაშორება არის კი სიკვდილი სიკვდილი არის იმ შემთხვევაში სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. სიკვდილი არ არის გაქრობა. აი გავქრით და აღარავად. ნიბიციო არ არის სიკვდილი. ხო, არაყოფიერება. ყოფიერება არის, მაგრამ ისეთი ყოფიერება, სადაც მე არც ვიხრწნები, არც კარგათავარ,
და სულ მარადულად ვიტანჯები. რატო? იმიტომ რომ კავშირი გაწყვეტილია სამუდამოდ ღმერთთან. ეხლა დედამიწაზე რომ ცხოვრობთ, კავშირი არ არის გაწყვეტილი. ამიტომ შედარებით წესრიგი ჰარმონიას უფერს. სოციალურ სფეროშიც ჰარმონია, ასტროლოგიურ და მთელ ამ კოსმოსში. ჰარმონია სახეზე. ხო ბერძნული სიტყვა ჰარმონიას, მისი საწინააღმდეგო არის ქაოსი. აღრეულობა და ქაოსიდან მოწესრიგებული სამყარო სქმნის ღმერთი, ხომ? თავდაპირველად ესეა. როცა ვკითხულობთ სამყაროს წარმოშობის ისტორიას და როცა ადამიანი კითხულობს ამას აპრიორი მიიღებს, თან მეცნიერული ცოდნით კიდე ამას უფრო გაიღრმავებს. ის ბიბლიას კი არ გაწმინდავს ჭეშმარიტებებისგან, პირიქით შეურწყავს და დაუახლოებს, ესე იგი გააბატონებს ბიბლიურ ჭეშმარიტებებს მეცნიერებაზე. რამე თუ მეცნიერები ეს არის ფიზიკური კანონების გნოსეთგული ფორმაში გადმოსვლა და ტექნიკური თვალსაზრისით ტრანსფორმირება რომელიღაც ფიზიკური კანონებისა ან სასარგებლოდ ან უსარგებლოდ. მეცნიერებამ ეს გააკეთა, დადგენილი ღმერთის კანონებს მიაგნო, იმას კი არ შეუქმნია და ჩვენ და სამწუხაროდ ბოროტად იყენებს. ასე გამოიყენებული იქნა ბოროტად ურანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვითომ კარგისთვის, მაგრამ ამან მოგსპო ჩვენ გაგვანადგურა ამ იარაღის, თქვა, დენთის მოგონებამ შუა საუკუნეებში. ვითომ კაი რაღაცას მივახციეთ. დენთი ახლა თოფი ყველას აქვს, თოფით ახლა 1000, 2000, ა მაქსიმუმ ძალიან ძლიერი ისეთი, თქვა, სნაიპერი 2-3 კილომეტრზე მიდიოდეს ტყვია. ეს რა არის? არაფერი არ არის. მოიგონეს რა? უკვე 7000 კილომეტრზე რაკეტა რო წავა და დაარტყავს იმას და ერთ დღეს კი არ მოკლავს. 1 მილიონს ისე გაწყვეტავს როგორც არაფერი. ნახეთ, ასეთ ეპოქაში ვართ ჩვენს უყველა. ვიცით ახლა ეს სამყარო რომ გავამყარეთ რომ მაგარია და ჩვენია და მაგრები ვართ და ამავე დროს ახლა ხიდის გადება ახლა რომელიღაცა პასტორების მოდელების რომლებმაც კონიუნქტურას დაექვემდებარენ გაისქელეს ჯიბეები, გაიოლეს ცხოვრება და არსეს რელიგიური ბანაკები. შეცვიდნენ ზარმაცი ახალგაზრდა ბიჭები ხა, რაღაც ქალი უნდა და რაღაც გათხოვება პასუხისგებლობას გაექცნენ. ქალები იქით შეცვიდნენ, კაცები აქით შემოცვიდნენ, დაირქვეს ბერობა, მონაზნობა და წავიდა ფანტაზია. დოლი შენ დაუკარ, წავიდა. მოუფშვინა ერმა. შუა საუკუნეებში დაბრუნდით. ბიბლია ამას არ ადასტურებს. მე არ არის ეგ ბანაკში თავში შეაფარო. მოვალეობა გაქვს შენ. შენი მოწოდება არის, არჩევანი კი უნდა გააკეთო. ცოლი მეატოვე და ბანაკში წახვედი? რაღაც დროს ეგ არის. რატო? დავალება მოგცა აღმერთმა თუ რა? გაიოლე ცხოვრება, გააჭმევენ, გასმენ და მე არ მითხრათ ახლა რომ მასტურბაციით არ იყოს ის ბერები დაკავებული. მაგას არ დავიჭერებ მე ხო. ასე რომ დახეთ სატანამ როგორი მახინჯი ფორმებით შემოიტანა რწმენა და ილუზიაში შემოიყვანა ადამიანი რომ შენ მორწმუნე ხარ. მე მორწმუნეს ემოცია დაამატა და აი ჩოქეთ ხალხო ქრისტე ღმერთი მოდის. სასაცილო ის ქალი რომ მღავდა. ეს მდუმარებაში ყოფი ბერი, ეს ერთი რო იყოს არ არის პრობლემა, ეს ერთი არ არის მეგობრებო. იმიტომ ვანზოგადოებ ამ კონკრეტულ იმას რომ საქართველოსში უკვე შიზოფრენია სახეზე არის. თუ ესე გაგწელთ ეგ ქვეყანა ამით დაემხობა ამ ფანტაზიებით. ხალგაზრდები შეაგდეს ამ სემინარიებში და გამოცხნენ 20 წლის მამაო დღესაღამე ქალზე რო ფიქრობენ. ტვინში ვაგინა უზის. მამაო, მოძღვარო. მეოძღვარო რა ვქნათ ახლა დღეს ეს დავლიო თუ ის დავლიო დღეს რა ვქნათ დღეს მარხვის დროს ცოლთან დავწვე თუ არ დავწვე საწერია ბიბლიაში ცოლი იმიტომ ხავს იმას თან დავწვე ვისე კითხები რამ გამოგანენჩა თუ გინდა დაწეკი თუ გინდა ადეკი აი ესეთი კომიკური სიტუაცია საქართველოში და კომიკური დამახინჯებული რწმენა გასახდა როგორც მორწმუნეობა ამიტომ ეს ისეთი რთული საკითხია ერთჯერ უნდა თამაზე პასუხი არეგების განათლება საჭირო ყველაფერს ჭირდება სინათლე განათლება კაი რამეა, იმიტომ რომ მწოდნე კაცი გაჩნდა ადამიანი. ყველაზე ენციკლოპედიური ცოდნას ვინც ატარებდა კაცობრიობის ისტორიაში არსება, ეს იყო ადამიანი. ადამიანს არაფერი ციგნი არ ქონდა წაკითხული, არ ჭირდებოდა. ჩვენ იმიტომ გვინდა ციგნი, რომ შემოვდივართ, არაფერი არ ვიცით. დაგვახვედრეს ეს მაკულატურა და გვიტენია სახელმწიფო დონეზე და ხან ერთი გამოგჭედეს კომუნისტებმა, მერე კომუნისტები მოვიდნენ და დაგვიმტრიეს როგორ ძველი სახლები, ისე დაამტრიეს ჩვენ ცნობიერება და ეხლა ის ლიბერალიზმი ჩაიცხით თავშიო. ადერ გვეუბნებოდნენ პატიოსნებაა, კარგი ეხლა გვეუბნებიან სადაც გინდა ბუჩქი გაკოტრიალდე და იქ გაკოტრიალდე და ამას დაარქვეს სიყვარული. ა სიყვარული ახლა ბოიფრენდობანა, აი რო შემოვიდა ინგლისური ტერმინი და ხან ერთთან ხან ერთს გადაახტები, ხან მეორეს, ხან მესამეს, ხან მეს და 30 წლის ასაკში კიბო გაგიჩდება, ის გაგიჩდება, შვილი არ გიჩდება, თუ გაგიჩდება, დებილი გაგიჩდება და არიცი რომ რასაც დათესავ იმას იმკი. ეს ხომ პირდაპირ წერია. ამიტომ დავშორდით რა ღმერთს, ინსტრუქციას ვარი უთხარით მისას და მისი ინსტრუქციით არ ცხოვრობთ სახეზე არის ტრაგედია. სოფლიოში ეს გადაჭერებული არ არის, მე მგონი, ცოტა უტრირებული არის ინტონაციებით რო ვლაპარაკობ, რომ თქვენში ან ღიმილი გამოიწვიო, მაგრამ ჭეშმარიტია ესა, მე არა ვარ პირველი და უკანასკნელი. ეს არის დაალაგებული ქართულ ლოგიკურ იმას დაუქვემდებარე თორე. პიონერი კი არ ვარ ამ საკითხში.
მე უბრალოდ შევდივარ იმ ოჯახში, რომელსაც აერთიანებს სოფლო ეკლესიური ოჯახი, რო ქვია და ეკლესია ტაძრები არ არის, ეს არის ადამიანები, მოყოლებული პირველი საუკუნიდან დღემდე და იმის ოჯახში მე მინდა ვიყო ერთ-ერთი რიგითი წევრი. ეკლესია რო ქვია, ცოცხალ ადამიანთა ურთიერთობა, სადაც ეკლესიის თავი იესო ქრისტეა, რომელიც გვესაუბრება საღვთო წერილის მეშვეობით. ეს ფორმა დაგვიტოვა მეგობრებო მან. ჩვენ ახლა დღეს ვისაუბრებთ ახალი აღთქმის კურსის შესწავლას დაიწყებთ, რომელიც არის მეტად საინტერესო ციგნია. მთელი ახალი აღთქმა და იცით ახალი აღთქმა, ეს ტერმინი ბიბლიაში გვხვდება ძველ აღთქმაში. იერემიასთან გვხვდება პირველად და ამის წერილებასაც მე მოვახთან 31 თავის 31 32 მუხლში არის ჩაწერილი და ამის წერილებასაც ზეპირად ვიცი და გეტყვით. და უფრო ადვილი იქნება ჩვენ ასახმათ, როგორც რეალობა ისე შემოვა ეს. და ჩვენი რწმენა არ იქნება ესეთი ფანატიკური მობლუკუნე კაცები რო დაჯდებიან და ბლუკუნობენ და გაგებაში პირჯვრებს რო იჭერენ გიჟი კაცები, ეხლა თითქოს ეხლა ჟესტიკულაცია აწმუნებდეს რო გული აღაყო და პირჯვრის წერით შევალთ ეხლა მე 64-ში. ეს მით ჯურის მისტერია? ეს ყველამ უნდა გავიკოთ. რატომ ახლა თქვათ ესეთი მაქსიმალური მიდგომა ქართულ სივრცეში? იმიტომ რომ 1600 წლის მანძილზე ქართულ სივრცეში რეფორმაცია არ გამოჩნდა ქრისტიანობას. ეგ ქართველი ერისთვის არ არის. სული სახსნელი, ეგ არ არის ქართველი ერისთვის. დასავლეთში მაინც გავლილია რეფორმაცია თავისი კრიზისებით და ასეთვისე ფორმაციით და ქვეყანაც მოაწესრიგეს, ეკონომიკაც მოახლაფორთეს ქვეყანა და გარკვეულ ეპოქაში ყოფ ადამიანები ასეთვისე იცხოვრეს. ჩვენ კიდე ვიყავით მონები და ვართ მონები. აი ეს არის ბეტურება, იმიტომ რომ ქრისტეს ვარი უთხრა ქართველმა ერმა, ხოდოთ იმისო რომ დიდად ქრისტიანობენ. აი ევროპა რო კუდით ხეზე დადიოდა, აი ქართველები ქრისტიანობდნენ. რა შეეტყობათ რომ მთელი ისტორია აწიოკების ისტორია არის. ამიტომ ეს არ გადავარდეთ ახლა იმაში და არ დაგაბნიოთ.